ეს არის ციგნი ხის ფურცლებით, რომელზეც დატანილია ქართული ჩუქურთმები, ანტიკური ხანიდან დაწყებული და შემდეგ უკვე ქრისტიანულ ეპოქაში გადასული ესეთი ისა ციგნი, რომელიც ესეთი ციგნი საერთოდ არ არსებობს ხის ფურცლებით. მე ბევრი ვეძიე და ნახე ხის ყბით, მაგრამ ხის ფურცლებიანი ციგნი არ არსებობს. კაბა არის შექმნილი ვაზის მერქნისგან თვითონ და ზედ არის დატანილი 500 მეტი ქართული ვაზის ჯიში და აი ესეთი ფნილება მივიღეთ. ხის დამუშავება უნდა ვისწავლოთ, ისე როგორც ამას აკეთებენ განვითარებულ ევროპის ქვეყნებში და სხვაგან. ასევე სხვა ბუნებრივი მასალები, როგორიც არის ქვა და ტყავი, ჩვენ საერთოდ ჩამორჩებით 21 საუკუნეს და ვაკეთებთ ამას წინა საუკუნის ტექნოლოგიებით და ეს არის ძალიან ცუდი. მაგრამ არა უშავს, ჩვენ ნიჭიერი ხალხი ვარ და განვითარდებით.